მსგავსი ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფორმატის მორიგი 44 შეხვედრა გაიმართა. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებმა შეხვედრაზე ზუგდიდის რაიონის სოფელ ხურჩაში გიგა 82-ას მკვლელობაში ბრალდებული პირის რაშიდ კანჯიოღლის დაკავების აუცილებლობაზე ისაუბრეს. გალის შეხვედრის წინ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გიგა 82-ას განზრახ მკვლელობასა და ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარებაში მსჯავრდებული რაშიდ კანჯიოღლი ინტერპოლმა წითელ ცირკულარში ჩასვა. ამის შესახებ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროშიც ადასტურებენ. გალის შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ოკუპირებული აფხაზეთის ციხეში უკანონოდ მყოფი საქართველოს მოქალაქის გიორგი ლუკავას საკითხს. საუბარი შეეხო საქართველოს მოქალაქეების უკანონოდ დაკავების ფაქტებს. შეხვედრაზე ვისაუბრეთ ყველა მნიშვნელოვან ინციდენტთან დაკავშირებით, რომელიც დაფიქსირებული იქნა ბოლო პერიოდში. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო საქართველოს მოქალაქის გიგა 82-ას მკვლელობის საკითხს. ამ მხრივ ცენტრალური მთავრობის პრინციპული პოზიცია არ შეცვლილა. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს მკვლელობაში ბრალდებული პირის კანჯიოღლის დაკავება. გარდა ამისა, ჩვენ ასევე ვისაუბრეთ იმ ინციდენტებზე, რომელიც უკავშირდება საოკუპაციო ზოლზე იმ საქართველოს მოქალაქეების დაკავებას ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონმკვეთის ბრალდებით. ჩვენი შეფასებით მსგავსი ტიპის ინციდენტები არა მარტო არღვევს ამ ადამიანების ფუნდამენტურ უფლებებს და ძირითად თავისუფლებებს, არამედ პირდაპირ პროპორციულად საფრთხეს უქმნის ადგილზე უსაფრთხოების გარემოს. გარდა ამისა, ჩვენ შეხვედრაზე დღეს ვისაუბრეთ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება საოკუპაციო ზოლზე ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტების დახურვის თემას. ცენტრალური მთავრობის მხრიდან პრინციპულად იქნა დაფიქსირებული მონაწილეებთან, რომ ნებისმიერი ტიპის გადაწყვეტილება, რომელიც ურთულებს ადგილობრივებს ყოველდღიურ ყოფაცხოვრებას, არის უკანონო და არალეგიტიმური. ამ მიმართულებით და ყველა პრობლემის აღმოსაყრელად მუშაობა აუცილებლად გაგრძელდება. ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის მორიგი შეხვედრა 25 აპრილს გაიმართება.